დედაქალაქის მერის გადაწყვეტილებას ბიბლიოთეკების რეორგანიზაციასთან დაკავშირებით, რომელიც ქვეყანაში არსებული ბიბლიოთეკების დახურვას და მულტიფუნქციური გაერთიანების შექმნას ითვალისწინებს ბიბლიოთეკართა ნაწილი ეწინააღმდეგება. მთავარი ბიბლიოთეკის თანამშრომლები დღეს ლეიბორისტული პარტიის მდივანს შეხვდნენ და არსებულ პრობლემებზე ისაუბრეს. ბიბლიოთეკარები ამბობენ, რომ კალათის გადაწყვეტილება უკანონოა და მათ სასამართლოში სარჩელი უკვე შეტანილია. კალაძემ აიხდინა საკუთარი ბავშვობის ოცნება, ჯავრიყარა წიგნებზე და თბილისის მასშტაბით გაუქმა აბსოლუტურად ყველა ბიბლიოთეკა. შესაბამისად ბიბლიოთეკარები დატოვა უმუშევარი. კალაძე და მისნაირი უციგნურებს უნდა მიუსაჯო კარცერ ლუქსი და აიძულო, რომ წიგნი წაიკითხონ, რომ მიხვდნენ ბიბლიოთეკისა და წიგნის მნიშვნელობას. ეს არის ანტისოციალური, ანტისაგანმანათლებლო გადაწყვეტილება. 1 ივნისიდან გაგვათავისუფლა დირექტორმა ფაქტიურად ლიკვიდაციის გამო და ჯერჯერობით ლიკვიდაციის აქტი არ გვინახავს, რასაც ქვია, რომ დამთავრდა თუ არა ლიკვიდაცია და უკვე ხელშეკრულებების დაგვიდო, რომ მულტიფუნქციურ გაერთიანებაში გადავიდეთ. ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი ჩვენ უკანონოდ მიგვაჩნია და ველოდებით დღემდე არ დანიშნულა ჯერჯერობით სასამართლო.